მოგესალმებით მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას ეთერშია გადაცემა ჩვენი დრო რომელსაც 50 წუთის განმავლობაში გავუძღვები მე ქეთევან შერგელაშვილი დღეს გადაცემაში სტუმრად გვყავს კომპანია ფრეკოს დამფუძნებელი ირაკლი ქურდაძე მადლობა ირაკლი რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას მაყურებელსა და რადიო მსმენელს შევახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 288 388 105 Skype მისამართი ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. ირაკლი, დღეს ზოგადად სტუდენტებს, ახალგაზრდებს დაკარგული აქვთ мотивация. мотивация იმისა, რომ ისწავლონ, იშრომონ და მიაღწიონ გარკვეულ წარმატებას. შენ ერთ-ერთ ღია წერილში ამბობდი, რომ პირველივე დღიდან აქტიურად ჩავები სტუდენტურ ცხოვრებაში და საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა ყველა ჩემი მცდელობა. თუ შეგიძლია გაგვიზიარე მაყურებელს თუ რა ნაბიჯები გადადგი სტუდენტის სტატუსიდან და რა ნაბიჯებით მოხვედი აქ რაც დღეს ხარ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან კარგი გადაცემაა. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მინდა ყველა სტუდენტს უთხრა, რომ მარტო სწავლა არ დაეხმარება კარიერის განვითარებაში, საჭიროა დამატებითი აქტიურობა სტუდენტობის პერიოდში, სხვადასხვა ღონისძიებებში ჩართვა, რაც ხელს უწყობს სხვადასხვა უნარების განვითარებას, რომელიც შემდეგ უკვე შეიძლება გახდეს წარმატების ერთ-ერთი ფაქტორი. ამიტომ გარდა სწავლისა, კარგი სწავლისა, აუცილებელია აქტივობებში მონაწილეობა სხვადასხვა შეჯიბრებებში, ღონისძიებებში და ასე შემდეგ. ასე რომ აქტიურად ურჩევ რომ ჩაერთონ ამ მიმართულებით ყველა სტუდენტი და ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ეს ეხმარება სტუდენტს შემდეგ უკვე დასაქმებაში და კარიერის წარმატებულად განვითარებაში. თუ შეიძლება, განათლებას შევეხოთ, თუ შეიძლება საქართველოში მივიღოთ დღეს სწორი განათლება, ჯანსაღი განათლება, შესაბამისად თანხაც ისეთი იყოს, ხელმისაწვდომი იყოს თითოეული სტუდენტისთვის, შენ რა პრობლემებს ხედავ დღეს სტუდენტურ ცხოვრებაში და ასევე დასაქმების კუთხითაც? ზოგადად საქართველოში ვითარდება ეს კულტურა, რასაც ქვია სტუდენტური ცხოვრება, სტუდენტური წლები და დასაქმება, სტუდენტური დასაქმება. თუნდაც ნებისმიერ სხვა წარმატებულ ქვეყნებში არსებობს ესეთი პრაქტიკა და აუცილებელია, რომ სტუდენტმა აუცილებლად უნდა იმუშაოს, მიიღოს გამოცდილება. და სხვათა შორის ეს მუშაობა ეხმარება სტუდენტს სწორად ჩამოაყალიბოს თავისი სამომავლო დასაქმების მიმართულება, თქვათ. რაც შეეხება სწავლას და უნივერსიტეტებს და დაფინანსების თემებს, საქართველოში ყველას შეუძლია დღეს მიიღოს საკმაოდ კარგი განათლება. გვაქვს სახელმწიფო უნივერსიტეტები, გვაქვს კერძო უნივერსიტეტები, სადაც ნებისმიერ მსურველს და ნებისმიერ სეგმენტის ადამიანს შეუძლია თავის შესაძლებლობებიდან გამომდინარე აირჩიოს იგივე სწავლის ღირებულების მიხედვით უნივერსიტეტი და დაიწყოს, თქვათ, თავისი სტუდენტური ცხოვრება, ესე რომ ვთქვათ. ასე რომ ვფიქრობ, რომ ამ კუთხით პრობლემა არ გვაქვს, თუმცა განვითარება აუცილებელია და სახელმწიფოც ნელა, მაგრამ აკეთებს ამ მიმართულებით ნაბიჯები იდგმება, რასაც ვხედავ და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი თაობა მოდის ზოგადად სამომავლოდ ჩვენ ქვეყანას, მე მგონი პრობლემა არ ექნება განათლების. დასაქმების პრობლემა დგას ახალგაზრდებში. შენ როგორ ფიქრობ, აქტიურად უნდა ჩაერთოს კერძო სექტორის ახალგაზრდების დასაქმებაში, სახელმწიფოც თუ როგორ ხედავ ამ პრობლემის მოგვარებას? აუცილებელია, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ჩართულობა პირველ რიგში საწყის წლებში, თქვათ, სახელმწიფო უნდა შესთავაზოს გარკვეული სტუდენტური დასაქმების პროგრამები, რაც ხელშეუწყობს სტუდენტებს, რომ წარმოაჩინონ თავისი შესაძლებლობები, გამოჩნდნენ ასპარეზზე და შემდეგ უკვე კერძო კომპანიებმა დაინახონ ესეთი კადრები და შემდეგ უკვე შესთავაზონ საკუთარ კომპანიებში დასაქმება. საწყისი ნაბიჯი აუცილებელია სახელმწიფომ ბიძგი მიცეს და ხელი შეუწყოს სტუდენტებს გარკვეული გამოცდილების დაგროვებაში და ეს ნაწილობრივ
მოაგვარებს იმ პრობლემას, რომ გაჩნდება გამოცდილი, ანუ ეგრეთ წოდებული სტაჟირებული სტუდენტები, რომლებიც უკვე მზად იქნებიან, პირველი ნაბიჯი გადადგმული ექნებათ, რომ დასაქმდნენ უკვე კერძო სექტორში. კარგი. დღეს თამამად შემიძლია განვაცხოდო, რომ მე მივიღე ის ცოდნა, რაც არის ჩემი წარმატების გარანტი და საფუძველი, საძირკველი, რომელზეც შეგიძლია ააშენო მყარი კარიერა. ეს არის შენი სიტყვები კარიერასთან მიმართებაში. მოდი გითხარი, რა ნაბიჯები გაიარე სტუდენტობიდან დღემდე, კონკრეტულად იმისთვის, რომ 2017 წლის თებერვლიდან ქართულ ბაზარზე გამოჩენილიყო ახალი საწარმო, ესე ვთქვათ, კარტოფილი ფრი, რომელიც ფრეკოს სახელით არის ცნობილი დღეს. ძალიან უჩვეულოა, იმიტომ რომ 27 წლის ხარ, 28 წლის მე მგონი. 29 წლის. ხო, არ აქვს მნიშვნელობა, ანუ 29 წლის ასაკში შექმენი შენი საწარმო. ყავს ადამიანები დასაქმებულები და ხელს უწყობ რაღაცნაირად ბიზნესის განვითარებას და ადამიანების დასაქმებისკენ. მოგვიყევი, რა კომპანიაა ეს და როგორ შეძელი ამ კომპანიის დაარსება? დავიწყოთ იქიდან, რომ წარმოშობით ვარ ახალციხიდან და ეს კარტოფილის ინდუსტრია, ეს თემა ზოგადად მაინტერესებს, რადგან ჩვენს რეგიონში ეს მიმართულება ერთ-ერთი წამყვანი დარგია. ეს კარტოფილის გადამამუშავებელი საწარმოს პროექტი იყო ჩემი სადიპლომო ნაშრომი. უნივერსიტეტში გავაკეთე ამის პრეზენტაცია და შემდეგ უკვე ყოველწლიურად ვცდილობდი რაღაც შემემატებინა პროექტისთვის, იგივე კონტაქტების კუთხით, სხვადასხვა ინვესტორების მოძიების კუთხით და ზოგადად ცოდნის მიღების კუთხით, იმიტომ რომ კარტოფილის გადამუშავება სჭირდება ძალიან ზუსტი ცოდნა იმისი, რასაც აკეთებ. ანუ წარმოება ყველაზე რთული პროცესია, მით უმეტეს სოფლის მეურნეობაში. გარკვეული წლები დამჭირდა ამ ყველაფრისთვის, რომ ეს როგორც ბიზნეს გეგმა შემეკრა და შემდეგ უკვე დაფინანსების წყაროები მომეძიებინა. და გას 2016 წლიდან ჩემს მეგობრებთან ერთად დავიწყეთ საწარმოს მშენებლობა ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ მუსხში, რომელიც გადის მაღალმთიან ზონაში, სხვათა შორის. არის პირველი საწარმო, ფრის პირველი საწარმო საქართველოში, რომელიც კონკურენციას უწევს იმპორტულ პროდუქციას და ჩვენი მთავარი მისია, რომ ქართველ მომხმარებელს საშუალება კონდეს შეიძინოს ქართული კარტოფილი ფრი და არა იმპორტული და ჩავანაცვლოთ გარკვეულწილად იმპორტი. იქ ადგილზე დასაქმებული ყავს დაახლოებით 20 ადამიანი, რომლებიც ზოგი სოციალურად დაუცველია, ზოგს ძალიან უჭირდა და ერთგვარ ჩვება იგრძნეს ამ დასაქმებით. მათ აქვთ გარკვეული შეღავათები, არიბეგრებიან საშემოსავლო გადასახადით, რაც დამატებითი პლუსია. რაც შეეხება თვითონ ფრეკოს მიმართულება, ერთ-ერთი პრინციპი არის, რომ ქართული კარტოფილი გამოვიყენოთ ჩვენ აუცილებლად წარმოებაში, ახალციხის კარტოფილი, ჩვენი მთავარი სლოგანიც არის, რომ ჩვენ პროდუქტს ვაკეთებთ სიამაყით ახალციხიდან და ეს ნამდვილად გვეამეყება, რომ 100%-ით ქართულ პროდუქტს თავაზობთ ქართულ მომხმარებელს და გვინდა, რომ უფრო მეტმა გაიცნოს ფრეკო და უფრო მეტი მომხმარებელი ყავდეს, რომ ეს რა თქმა უნდა აძლიერებს ჩვენს სოფლის მეურნეობას, აგროწარმოებას, თვითონ რეგიონს, საბოლოო ჯამში ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც არის აგროწარმოება. ანუ ჩვენ უნდა ვაწარმოოთ ის, რასაც ჩვენ მოვიხმართ და ელემენტარულად ვჭამთ და არა იმპორტული, რომ ეს დოვლათი, რაც იქნება ქვეყანაში ტურიზმით, ინვესტიციებით, ეს თანხა დარჩეს ჩვენს ბიუჯეტში და მივიღოთ ეკონომიკური წინსვლა. ანუ ესე იგი ამ კომპანიას შეგვიძლია რამდენიმე დადებითი მხარე აღმოვიჩინოთ. ერთი ის, რომ 29 წლის ასაკში, როცა შეგეძლო გემუშავა ძალიან კარგ ადგილას, სოფლის მეურნეობით დაინტერესდი. ანუ ჩვენს ქვეყანაში არის შესაძლებელი იმისა, რომ ყველა დაუბრუნდეთ სოფლებში, ესე ვთქვათ, და ჩვენი რაღაცა მცირე წვლილი შევიტანოთ სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. ანუ რა ნაბიჯები იყო, თანხები საიდან მოიძია ამ ყველაფრისთვის, გაგიჭირდა თუ არა დიდი ცვლილება განგეხორციელებინა, იმიტომ რომ თბილისში სწავლობდი და შემდგომ უცბად გადაწყვიტე, რომ წასულიყავი სიტყვაზე სოფელში და მიგეღო შეგექმნა, ესე ვთქვათ, ერთგვარი კომპანია. კი, საკმაოდ რთული პროცესია.
პირველ რიგში საქართველოში ეხლა იწყება ეგრეთ წოდებული სტარტაპების ხელშეწყობის პროგრამები და დაფინანსებაზე ხელმისაწვდომობა. ჩვენ ვისარგებლეთ სხვათა შორის აწარმოებს საქართველოს ფარგლებში მივიღეთ ამ პროგრამით მიწა საინვესტიციო ვალდებულებით, რომელიც გადაჭარბებით შევასრულეთ. ასევე ვისარგებლეთ სხვადასხვა საბანკო ინსტიტუციით, რომელგანაც გარკვეული ნაწილი დაფინანსების მივიღეთ და დანარჩენი უკვე დაახლოებით 80% მთლიანი ინვესტიციის იყო ჩემი და ჩემი მეგობრების დანაზოგი თუ პირადი სახსრები. ეს შეიკრა, თქვათ, დაფინანსების მოდელი ამ საწარმოსთვის. ეტაპებს რაც შეეხება, 1 წლის განმავლობაში ჩვენ მშენებლობას ვახორციელებდით. შემდეგ უკვე მოხდა დანადგარების მონტაჟი. დაახლოებით 9 წელი დაგვჭირდა იმისთვის, რომ ხარისხობრივი მაჩვენებლები, ანუ ფრის წარმოების ტექნოლოგია, ესე ვთქვათ, შეგვესწავლა და დაგვეტრენინგებინა ის ჩვენი თანამშრომლები, ვინც ამას აწარმოებს, ყავდა უცხოელი ექსპერტებიც მოწვეული. და საბოლოო ჯამში მინდა გითხრათ, რომ კარგი მოდელი აეწყო, ანუ ჩვენ ფაქტიურად რასაც ვაწარმოებთ ამ ეტაპზე გაყიდვაში პრობლემა არ გვაქვს, ანუ მომხმარებელი ვინც ჩვენ ფრის გასინჯავს, ხდება მოთხოვნადი და მოკლედ ხარისხობრივი მიმართულებით. ქართულმა ბაზარმა კარგად მიიღო თქვენი პროდუქტი. ძალიან კარგად მიიღო პროდუქტი და ეხლა ვფიქრობ წარმოების გაფართოებაზე. და სამომავლოდ ვფიქრობთ, რომ ბაზრის უკვე იმპორტის მნიშვნელოვან წილს ჩავანაცვლებთ. აქ მთელი საწარმოო ჯაჭვია ასაწყობი, ანუ მხოლოდ არ არის წარმოება, აქ არის დაწყებული გლეხიდან და მიწიდან, ანუ გლეხმა უნდა მოიყვანოს ნედლეული, თვითონ კარტოფილი, შესაბამისი ხარისხით და უნდა მოგვაწოდოს საწარმოში. ან ჩვენ ადგილობრივი ფერმერებისგან ვიბარებთ ძირითადად კარტოფილს, ასევე ჩვენ თვითონაც მოგვყავს გარკვეული ნაწილი. თუმცა დაინტერესება როგორი იყო, ანუ სოფლის ან გლეხებისგან, რომ ჩაებარებინათ თქვენთვის კარტოფილი. კი, საკმაოდ პირველ წელს, გაგვიჭირდა, გამომდინარე იქიდან, რომ მოუმზადებლები იყვნენ. იქ ჯიშები, სხვადასხვა ჯიშები, რაც ჩვენთვის მისაღები იყო, ჯერჯერობით არ ქონდათ ზოგიერთ ფერმერს დათესილი, არც იცოდნენ ამის შესახებ. ზოგადად, ანუ მაყურებელს მინდა უთხრა, არსებობს კარტოფილის 3 სახეობა. ჩვენ ახლა ბაზარში რომ მივდივართ და ვყიდულობთ, იქ ვერ ვარჩევთ რა რისთვის არის, რა დანიშნულებით არის. არის სასუფრე კარტოფილი, რომელსაც ვეძახით, რომელსაც ვიყენებთ მოსახარშად, თქვათ შესაწვავად და ასე შემდეგ. ეს სასუფრე კარტოფილი გამოიყენება მხოლოდ მოსახარშად. არსებობს საჩიფსე კარტოფილი, რომელიც ჩიფსების წარმოებაში გამოიყენება და არსებობს ფრისთვის გამოსადეგი ჯიშები. ანუ ეს 3 მიმართულებაა და ფერმერებმა უკვე ჩვენც გარკვეულწილად დავატრენინგეთ ფერმერები და ეხლა უკვე თითქმის ადგილობრივი მოსახლეობის დონეზე, თქვათ რეგიონის დონეზე, უკვე ყველა მიცის რა ჯიშები გვჭირდება ჩვენ. ამიტომ ცდილობენ, რომ მაქსიმალურად ის ჯიშები დათესონ და შემდეგ ჩაგვაბარონ, რაც გამოსადეგი იქნება ფრის წარმოებაში. კიდევ რა მაინტერესებს, იცით? ანუ ეს ცოდნა მიიღეთ უნივერსიტეტში თუ დამატებით შეეცადეთ გესწავლათ, სიტყვაზე წარმოების შესახებ, კარტოფილის შესახებ, ჯიშების შეგესწავლათ. ანუ როგორი იყო, საიდან მოვიდა ეს იდეა? უნივერსიტეტი ზოგადად გვაძლევს ზოგად განათლებას. უკვე კონკრეტულ, თქვათ, სფეროზე აუცილებელია კონკრეტული ლიტერატურის გაცნობა, კონკრეტული, თქვათ, ინსტრუქციების ნახვა, პრაქტიკის გაზიარება და დამატებითი ცოდნის მიღება. ჩემ შემთხვევაში ისე მოხდა, რომ მე თვითონ ვცდილობდი რაღაც წიგნები გამოვიწერე, ინტერნეტი არსებობს და ყველაფერი შეგიძლია ინტერნეტში მოიძიო, პლუს შეგიძლია მიიღო, თქვათ, ექსპერტების დონეზე რაღაც რეკომენდაციები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ჯამში ქმნის იმ ცოდნას, რაც გჭირდება შენ, რომ კონკრეტულ სფეროში რაღაცა შექმნო და გააკეთო. დამატებითი, ესე ეგრეთ წოდებული კლას გარეშე უნდა აუცილებელია, რომ დავიმატოთ ცოდნა ამ მიმართულებით. ჩვენი მაყურებლები ძირითადად ეხლა არიან ახალგაზრდები. ის ახალგაზრდები, რომლებსაც სტატუსი აქვთ შეჩერებული
ასევე ანუ мотиваცია აქვთ იმისა რომ გახდნენ წარმატებულები, მაგრამ არც შესაძლებლობა არ აქვთ, არც ფინანსები არ აქვთ იმისა რომ დამატებით მიიღონ გამოცდილება, თუნდაც საზღვარგარეთ წავიდნენ. უბრალოდ ძალიან კარგი იქნება თუ მიმართავთ იმ სტუდენტებს და მოუწოდებთ რომ დაუღალავი შრომით შეიძლება მიაღწიო დღეს საქართველოში წარმატებას, იმიტომ რომ დღეს ვხედავთ უამრავ სტუდენტს სტატუს შეჩერებულს და დაუსაქმებელ სტუდენტებს. ერთადერთი საშუალება, რითაც შეიძლება გაჭირვებას თავი დააღწიო, არის განათლება. მეც დავიბადე ახალციხეში, სოფელ მუსხში და არ მქონია არანაირი შესაძლებლობა განსაკუთრებული, ვიყავ ერთ ჩვეულებრივი მოქალაქე. სკოლაში ვსწავლობდი კარგად და გარდა სწავლისა კიდე მინდა გავიმეორო, სკოლიდან იწყება ყველაფერი, სკოლიდან ეტყობა თვითონ ბავშვს მოსწავლეს, რამდენად წარმატებული იქნება. აუცილებელია დამატებითი აქტივობები. შეიძლება ერთ მომენტში მოგვეჩვენოს, რომ უაზრობა გარკვეულ აქტივობაში მონაწილეობა, მაგრამ სწორედ ის გახდეს ზუსტად წარმატების გარანტი. დღეს ვისაც სწავლა უნდა, ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, არსებობენ უკიდურეს გაჭირვებაში ყოფი ადამიანები, რომელსაც ელემენტარულად ტანსაცმლის ფული არ აქვს, რომ მიიღოს განათლება. თუმცა ამ მიმართულებით სახელმწიფომ უნდა გააკეთოს გარკვეული პროგრამები. შეიძლება არსებობს, თუმცა ჩემი ინფორმაციით ჯერჯერობით ამ მიმართულებით სამუშაოა. და ასეთ კატეგორიას მიეცეს საშუალება სრულიად უფასოდ, თუ აქვს მონდომება სწავლის ნიჭი, მიეცეს საშუალება რომ ისწავლოს. რაც შეეხება დანარჩენებს, თქვა საშუალო მაღალ თუ სხვა სეგმენტს საზოგადოების ფენის, აუცილებელია სკოლის ასაკიდან ვიყოთ ძალიან აქტიურები, არ ვიყოთ ერთი ჩვეულებრივი მოსწავლე და ერთი ჩვეულებრივი სტუდენტი, რომელიც უბრალოდ დიპლომისთვის სწავლობს და ქაღალდისთვის სწავლობს, რეალურად თავში კონდეს ის ცოდნა, რასაც ჩვენ სკოლაში და უნივერსიტეტში ვსწავლობთ და დამერწმუნეთ, რომ აუცილებლად მიაღწევენ წარმატებას. ნებისმიერი შესაძლებლობის ადამიანი მიაღწევს წარმატებას დაუღალავი შრომით და ამის მაგალითები ისტორიაშიც ბევრია ჩვენთან და საერთოდ მთელ მსოფლიოში. ერთ-ერთი მაგალითი ხართ თქვენ. ესე ვერ ვიტყოდი, რომ თლად გაჭირვებული ვიყავი და არ მქონდა თქვა ტანსაცმლის და უბრალოდ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც ვისწავლე ამ თქვათ გამოცდილებიდან და სწავლის პერიოდიდან არის აუცილებელი აქტივობა. мотиваცია უნდა წამოვიდეს რაიმე ან ფაქტიდან, ან ოჯახიდან. როგორც ვიცი, ახლა თქვენი ოჯახი ძალიან აქტიურია და წარმატებულია და ალბათ ერთ-ერთი წინაპირობა იყო ის, რომ თქვენ ოჯახიდან მოგცეს ბიძგი და ცოდნის მიღების სურვილი. ამ შემთხვევაში რა სიტყვით, რა არის საჭირო იმისთვის, რომ მეტად იყო წარმატებისკენ მისწრაფული, ესე ვთქვათ. ოჯახი პირველი ბავშვი, ვისაც თქვა ცნობიერება როცა უყალიბდება, არის ოჯახიდან მიცემული ბიძგები და დამოკიდებულება ზუსტად აძლევს საბოლოოდ მერე გარკვეულ სოფხედველობას ბავშვს და უყალიბდება გარკვეული უნარები. პირველი არის მაინც ოჯახი, რომ ოჯახმა უნდა მიცეს ბიძგი. თუმცა მარტო ბიძგი არ შველის ამ საქმეს, აუცილებელია თვითონ რაც მოწონს ბავშვს და რაც აინტერესებს, რომელი მიმართულებაც აინტერესებს, იმ მიმართულებით გადადგას ყოველდღიურად ნაბიჯი. რა დონეზეც შეუძლია. პატარა ნაბიჯი იქნება თუ დიდი ნაბიჯი იქნება, ყოველდღიურად უნდა გადაიდგას ამ მიმართულებით ნაბიჯები და აუცილებლად მოვა წარმატება ადრე თუ გვიან. დიდი მადლობა. მადლობა რომ მიიღე გადაცემაში მონაწილეობა. კვლავ დაგპატიჟებთ გადაცემაში და კვლავ ვისაუბრებთ თქვენი და თქვენი კომპანიის წარმატებისკენ. ეს გადაცემა ჩვენი დრო იყო. მე ჟურნალისტი ქეთევან შერგელაშვილი. მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით.